თბილისში მიმდინარე აქცია სოლიდარობა თელავილმა ახალგაზრდებმა გამოუცხადეს ტრანსპარენტებითა და შეძახილებით მათ რუსთაველის გამზირზე დაკავებულების განთავისუფლება და შინაგან საქმეთა მინისტრის გადადგომა მოითხოვეს. აქციის მონაწილეების განცხადებით დაკავებული ადამიანები უდანაშაულოები არიან. სასწრაფოდ განთავისუფლდეს ყველა და ისაჯოს, ვინც არაპროპორციული ძალა გამოიყენა და შინაგან საქმეთა მინისტრმა დატოვოს თანამდებობა, განაცხადა აქციის წამყვანმა სამოქალაქო აქტივისტმა ლაშა ოდიშელაშვილმა. აქციის მონაწილე ებმა შეძახილებით საქართველოს ქალაქის ცენტრში მსვლელობა გამართეს. ჩვენ პირველ რიგში მინდა აღვნიშნოთ სრულ სოლიდარობას უცხადებთ თბილისში არსებულ აქციას და იქ არსებულ სულისკვეთებას. ჩვენ ვიზიარებთ მათ მოთხოვნებს ის რომ განთავისუფლდეს ყველა პატიმარი რომელიც დააკავეს 20 ივნისს ან მის შემდგომ. ასევე მოვითხოვთ რომ ყველა თანამდებობის პირის პასუხისგებლობის საკითხი დადგეს ვინც იმ პერიოდში გადამეტა უფლებამოსილებას. და ჩემი ძირითადი მოთხოვნა არის რომ რუსეთი ყველანაირი მხრივ შევაჩერო და დავიცვათ ჩვენი სამშობლო, ჩვენი ქვეყანა, თუნდაც სისხლის ფასად რომ დაგვიჯდეს და ჩვენ ყველა ვაპროტესტებთ რუსეთს და რუსეთი არის და ყოველთვის იქნება ოკუპანტი. დაიჭირეს იმის გამო რომ ისინი აპროტესტებდნენ საკუთარი ქვეყნის ოკუპაციას, ვინც დაიჭირეს იმის გამო რომ იყვნენ პატრიოტები. ასევე ჩვენი ძირითადი მოთხოვნა არის სოლიდარობა გამოუცხადოთ თბილისის აქციას. რომელიც მიმართულია რუსული ოკუპაციის წინააღმდეგ და საქართველოს ღირსების შესანარჩუნებლად.